ამოჩნდა? მოხსენი რა თქმა მოგესალმებით ქართულ ბატონებო, მე ვარ გიორგი ხამცაშვილი და თქვენ ვიმყოფებით ჩემ აქცე თეოზოვის მეთოდებში. დღეს ამოვედით მიშა მესხი, ჩემი შვილი ნიკოლოზი და მახო ბატონი ჯანდარაზე ვარ, ჩემოკარგებო. ზუსტად კონკრეტულად ვიციო ხა დამიწევთ სად ხარ და ასე შემდეგ, კონკრეტულად ვართ ჯანდარის ტბაზე, მეგობრებო. ნახევარი არის ჩვენი, ნახევარი არის აზერბაიჯანის. იქით ვერ მოხვდებით ვერანაირად. აქ კონკრეტულად ტბაზე უნდა მოხვდეთ რა. მოკლედ ერთი-ორი სიტყვით გაგაცნობთ მიშიგოს. მიშა საქ ინტერნეტ მაღაზია ჩემო მეგობრებო და ერთი-ორი სიტყვით გვეტყვის ახლა მიშა თავის საქმიანობაზე. მოგესალმებით ბატონებო. პირველ რიგში ხონა იქნება დაუდგეთ ამ არაჩვეულებრივ ადამიანს გვერდით, კარგ საქმეს აკეთებს, სწორ თევზაობას ასწავლის ყველა ადამიანს და დაუჯეროთ მის მეთოდებს და მის სტრატეგიებს, ასე რომ ვთქვათ, თევზაობაში. უშუალოდ ჯორჯიან ფიშერმენის შესახებ გეტყვით, არის დამწყები ონლაინ მაღაზია, ჯერჯერობით ახალ პირველად ნაბიჯებს დგამს და სულ მალე ქართველ მეთევზეებს, ქართველ მოყვარულებს, პროფესიონალებს შესთავაზებს მრავალი სეგმენტის, უამრავი სეგმენტის მქონე სათევზაო ინვენტარს, კოჭებს, ფიდერა ყველა კუთხით, ანუ ყველა სეგმენტზე იქნება გათვლილი. ამასთან ერთად დავამატებ, რომ გიორგის გამომწერებისთვის იქნება სპეცშეთავაზებებისაც კლუბელებს ცალკე ვიტყვი. თევზაობის მეთოდების გამომწერებისთვის მექნება სპეცშეთავაზება. პირობითად ახსნი ყველაზე აქტუალური ფიდერის ჯოხი არის ეს კანალი, თავის კოჭასთან ერთად, ფლაგმანის ბრენდის. კომპლექტის შეძენის შემთხვევაში წნული საჩუქრად იქნება, ანუ ეგ თქვენი მიერ უნდა იყოს არჩეული, ან ფიდერგამი თუ გენდომებათ, ან საკვებურები, სადავეები, ნემსკავები, წნული ყველა ვარიანტში იქნება საჩუქრად და დამატებით ერთი საჩუქარი, მაგალითად ორი ცალი საკვებური, ერთი ფიდერგამი და ასე შემდეგ. ამ დეტალებს უკვე უშუალოდ ჩემ გვერდზე, ჯორჯიან ფიშერმენის Facebook გვერდზე ნახავთ, სადაც აქციის ფარგლებში გავასაჯაროებ ამას და პაბლიკზე დავდებ ასეთ პოსტებს და იქ მითითებული იქნება თევზაობის მეთოდების გამომწერებისთვის როგორ იქნება და დამატებით ვიტყვი კიდე რამოდენიმე თვის წინ ვიყავი კლუბის წევრი თევზაობის მეთოდების, გარკვეულწილად მომიწია დატოვება რაღაც მიზეზების გამო. ძალიან არაჩვეულებრივი ხალხი არის. ეს კლუბი არის ის, სადაც მარტო თევზაობას არ გასწავლის, ის გასწავლის ადამიანობას, გასწავლის სწორად მიდგომას და მეთოდებს, რომელთაც უნდა ითევზაო. ერთადერთია საქართველოში ეს კლუბი, სადაც ტარდება სემინარები, თეორიულად გასწავლის და პრაქტიკულად გაძლევს იმის საშუალებას, რომ გახვიდე წყალთან, გახვიდე ბუნებაში, ითევზაო და ის თეორიული რაც გიომ გადასცა მაგალითად თავიანთ კლუბელებს პრაქტიკაში განახორციელო. მოკლედ კლუბელებისთვის ვიცი რომ სეზონურად ტარდება გიო ატარებს ტურნირებს ატარებს და შესაბამისად სეზონური აქციები მექნება. მაგალითად, როდესაც თეთრულაზე იქნება დაგეგმილი თევზაობა, შამაიაზე იქნება დაგეგმილი თევზაობა, კარჩხანაზე იქნება თუ ნებისმიერზე, ანუ სპეციალურ აქციას გავაკეთებ და საჩუქრებით შესაბამისი იქნება, მაგალითად, შამაიასთვის რომელიმე სკავის არის საჭირო, სადავე, წნულები და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს იქნება ჯერჯერობით ჩემი შემოთავაზება. რაც უფრო ოვებ ჩემი ონლაინ მაღაზია და ჩემი გვერდი განვითარებას, მით უფრო მეტი საჩუქრები გაიზრდება. მოიმატებს მაგალითად აქტივობა ჩემს გვერდზე, შესაბამისად საჩუქრების რაოდენობას და ბიუჯეტურობაც მაღლა აიწევს. მადლობა გიოს ამისთვის, რომ თქვენ რომ ეს შემოთავაზება გააკეთეთ ჩვენ გამომწერებზე, ჩვენ კლუბელებზე. კი ბატონო. დიდ რამეს ნიშნავს. ჩვენ კლუბში ხა დავამატებ, რომ ისეთ რამეს იგებენ, რომ გაუცდებიან ხოლმე რა, ისეთ რაღაცას გებულობენ, ზოგადად განვითარებულ თევზჭერაში რა. გავსწავლდება. რა თქმა უნდა, სამოყვარულო და სპორტული, რა თქმა უნდა, რა. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, დღეს მოგახსენებთ გამოსულებია მეგობრები, დღეს არ ვთევზაობ ტივტივით, დღეს ვითევზავ კონკრეტულად ფიდერით, ჩემო მეგობრებო, შეიძლება დამიწეროთ, რომ ისინაც აქტიურია თევზი და რა თქმა უნდა, დასაკვები და რა თქმა უნდა ფიდერი. მეგობრებო, სამჯერ ამოვედი წერს, ყველა ვიდეოში ვახსენე, რომ ერთხელ ამოვდივარ ყურეში, არულის ხეებთან, მეორედ ამოვდივარ არხში
და მესამედ ამოვდივარ ხოლმე ფიდერით მეგობრებო. რომ ფიდერი წავითევზაოთ და გავტესტოთ რა. სიგმეში და ასე შემდეგ ცოტა მოზრდილი კარჩხანების შეინიშნება, კაპარჩინების შეინიშნება და ასე შემდეგ. ნახოთ გავტესტოთ ასე. ნახოთ სიტუაცია როგორ იქნება რა. რაღაცა ვერ გეტყვით ვერაფერს, ახლა ტივტივით რა თქმა უნდა იჭერენ. აი ხორჭილა დაიჭირა ნიკუშა. თევზაობს ნიკუშას აქტიურად მოზიდა და სოფელს მოგცა. ნახოთ, დღეს ვიწევზავებთ. მე და მიშა. მიშას ექნება როგორც ფლეტი, ასევე კლასიკური ფიდერი, მე მექნება მხოლოდ კლასიკური ფიდერი შემომეკობრება. ადგილზე უკვე მოგახსენებთ რას და როგორ მეთოდებს შევქმნით. ეხლა მიშა ხარშავს ბარდას, უნდა რომ კაპარჭინას დაუკვებოს, კაპარჭინის სამზადებს რაღაცეებს. მე პირადად მეგობრებო, ეხლა ცოტა დღეს არის გამოცხადებული სიცხე 24 გრადუსი, ხო? 24 გრადუსი. დილა ცოტა სუსტია, მაგრამ 24 გრადუსია, მეგობრებო, სიტყვა. ამის გამო ეხლა როცა მზეც ამოდის უკვე ძალამაზად და შევთავაზებ ცოტა ყუიალა ფერებს, შევა მარწყვი და ვანილი. ვანილს გავურევ და ვნახოთ რა იქნება მეგობრებო. და კოპტონთან ერთად. აი მარწვის და სოკოს დავიწყო. ხო, განსხვავებული დასაკვირვები ხდება მეგობრებო. ჩვენ მიშას ექნება ნიორი, მე მექნება მარწვი და ცოტა ვანილი და კოპტონი. გაზაფხულია ჩემო მეგობრებო, მაგრამ წყალი ისედაც ცივია მაინც და აქ ამ დროს ბევრი დასაკვირვები არ სჭირდება რა. ძალიან ვთხოვდა მეგობრებო, დოზირებულად მიაწოდეთ ყოველთვის ესე ცივ პერიოდებში და აკონტროლეთ და ყვებეთ ერთი ადგილი კონკრეტულად. რო დაყვევავთ ერთს და გადადიხართ მეორეზე, ვაი, მოდი ის ვნახოთ, იქ უფრო იქნებაო. ამ დროს უკვე 2 წელს აზიანებთ, თქვენი დროც იკარგება და თქვენ დროში იკარგებით ასე ვთქვათ რა. როცა პასიურია თევზის სიტყვაზე ვიძახი, ამ დროს უნდა ერთი წერტილი ფაქიზად მოგცევა იმ წერტილის და იქ უნდა ვაკონტროლოთ ის ადგილი, უნდა თუ დაგჭირდება ერთი დღეც უნდა დაველოდოთ ერთ დღეც შემომეკობრებო, რომ ვაკონტროლოთ შემოა თუ არა. ჩვენ თუ პასიურ თევზს კიდე 5 ადგილი ვყვებით, ეგრე ვერ გავიგეთ რა უნდა. ყოველთვის ჩემი სიტყვა ის არის, რომ თხილ თევზს თხილად უნდა მოვუწეთ მეთევზეები. ვაკონტროლოთ რა, იქ ცოცხალი მასა უნდა, სატყუარა უნდა, მკვდარი მასა უნდა, ფაფა უნდა ჭის, თუ სიმინდის, თუ ასე შემდეგ, ეს უნდა ვაკონტროლოთ. ამასაც რა თქმა უნდა ვიდეოზე ხო? მაგრამ ნიორს მაინც ღიაფერი ახასიათებს. ზაფრი ნიორი, არ მინდა კოპტონზე მინდა გავიგე საბოლოო ჯამში. ზაფრი ყოველთვის ხანდახან მეგობრებო, ზაფრი არომატის პასიურ თევზს აფრთხს. ეხლა არ ვიცი რა სიტუაცია, იქ მე მგონი 1-2 თევზი ამოვიდა უკვე კაჩხანა. აი გემოების თამაში წავა უკვე, როგორც მასტერშეფში მტყვიან. კაჩხანა მეგობრებო და ნახოთ ეხლა წინას ვერ გეტყვით, ეს არის ჯანდარის წყალი. ხო, ჯანდარის წყალში მოხარშა, რა თქმა უნდა გემოთარება რო არ მოხდეს. ნახოთ მეგობრებო, სიტუაცია შევხედოთ. დოზირებულად მივაწვდი, რა თქმა უნდა თევზს დასაკვებს რომ არ დაავაფრთხოთ. посмотреть. Иди. Че, Украина? Да, Ai, Украиნის ჩვენი უკრაინის მეგობრები. Озайн. Они, я так с краешку. Доброе утро. Доброе утро. А вы ТикТок, да? Да, YouTube. А, Ютубе? А в ТикТоке нет? Да. Есть ТикТок тоже? Есть. Мы тоже здесь подписаны. Эдик Веслава, знаешь Эдик? Эдуард. Тоже рыбак снимает дядя. Да. А в ТикТоке есть тоже? Да. А ну вот забей, как? W Георгий Хамцашвили. W. Нет. Чеснок. Ну, там чеснок, да, но если у вас сладкое еще есть. Это рублик, ваниль. Два пакета такого. ანუ განსხვავებულს ვაკეთებთ რა, მე მარწყვი და ვანილი. ეს ნიორი. Тут с горохом, да? Тут много, да, блогеров, ребята, тут. Ай. Потом Георгий. Сорвятся, что
Мама папуа. Ai, ხოიოს ვერდანოენა. ანუ YouTube-ი თევზაობის მეთოდები. სპეც მოდერი გაკეთებული. ცოტას მოუზიაო ჩემო მეგობრებო, არა საჭირო, აი ჩვენი უკრაინელი მეგობრები ნავით შედიან, ეხლა უნდა ითევზაონ, წაითევზაონ. ჩვენ ნაპირიდან ვითევზავებთ, ნიკუშა და მე ნიკუშა ტივტივაზე იქნება მოსაქნები ჯოხით, ანუ მახით. მე ფიდერით ვითევზავებ და ნახოთ რა იქნება. ბატონი მახოც ფიდერით გახლავთ. Ага. Вот это, брат? Эгори. Да. А, так я подписан твой, я твои подписки. Я твои подписки. Друзья. А, все, я понял. Твой, да? Да. Все, я подписан, видишь, подписан. Друзья. Френд. YouTube. Ага, YouTube, давай, брат. Чао. Подписчик, понял я? Я подписан на этот канал, да. На какой не подписан? А? На какой? На что ты не подписан? Ара, уже кидай. Все, отлично. Все, пацаны, хорошая рыбалка. Спец, дай. Ალი გავაზავეთ. ცოტა კოპტოს უზავ მაინც. ვიდობიან თევზს მაქვს მე ეხლა კონტაქტი, დავითევზაო კაჩხანაზე და მინდა რომ წვრილი ფრაქცია რა, ეხლა წვრილი ფრაქცია რატომ მინდა რომ შევთავაზო? იმიტომ რომ არ უნდა გაძღეს თევზი, მეგობრებო. სიამდვილეში მოსაჩვევი არის მოსაჩვევის საკვები გვაძევს იმის საშუალებას, მოსაჩვევის საკვები იმას ნიშნავს, მეგობრებო, ჩვენ უნდა მოვიჩვიოთ დასაკვებით და არ უნდა გაძღეს. იმიტომაც გიჩვენთ ხოლმე რომ მომენტებში რა აკონტროლოთ სიტუაცია, რომ აკონტროლოთ წვრილი ფრაქცია, რატო ეხლა წვრილი ფრაქცია, ხო? რომ მოვიდეს ამ წვრილი ფრაქციას რო ჭამს, ვერ ძღება მეგობრებო და უფრო მათ დაეხსნება რა და გიჩვენიათ რომ უფრო ქნათობე წვრილი ფრაქცია. მე წვრილი ფრაქცია მაქვს, ხა ცოტა მარტს კი აქვს ხერხილი და დატეხილი სიმინდი და გარანტიები. მოკლედ ეხლა გადავიდეთ და ადგილზე განახებთ რა მონტაჟით ვიქნები და რა გათხრებით ვიქნები მეგობრებო. ეხლა წავიდეთ. მოკლედ შემოკარგებო. ეხლა სულტავს. თეთრულა აქტიურად ხოლმე წერტილში ჯერჯერობით. ამის გამო დასაკვები შეუცირე და ნახოთ ისე თუ დააწყოს რა. დაწყობას გაჩვენეთ. როგორ ესეთი ინლაინ მონტაჟი მაქვს გამოყენებული. საკვებურა დადის ყნულზე. მე ესეთი ფისახტორი მაქვს გამოყენებული. სადავეა შესული და მე ესეთი 30 სანტიმეტრიანი სადავე გამოვიყენე, იმიტომ რომ მინდა რომ ახლოს იყოს ჩემი საკვებურასთან, ჩემი სატყუარა. ნიკუშამაც ძალიან ბევრი იჭირა პივაზე. მოკლედ, აქეთ ხა ვიცი სკერულზე ვართ. აქეთ არ შეიმჩნევა. თევზი, ერთი გაქცევა მქონდა, კარჩხანა იყო. ვიგზენი ხელში რომ კარჩხანა იყო. დანარჩენი თეთრულა მომიდა რა. წვრილებიც, კაიზომებიც. რა თქმა უნდა, ვაფრთხილებ. ეხლა ისე დამჯდარი მქონდა ტელეფონი და ეხლა შევაერთე, ისე მოვასწრო, თან დამიჯდება. ნაკელის მათგზე არ ვცვლი სატყუარას ჯერჯერობით. ეხლა რამოდენიმე გადაგდება და შევცვლი. რა თქმა უნდა, შევხედავ სიტუაციას. მას მეც მინდა თევზა. მოიტანა შენი ჯოხი და ვითევზი. აი, ცალკე ფიქრი ჯერჯერობით ნახოთ სიტუაციას გააჩნია რა. ნაკლებსული მაქვს, ერთად იგივე ადგილზე ვაგდით, მეგობრებო, იქ. შემოგიესწრებით ისე. და ძალიან გააქტიურა ჩვენი დასაკვებმა წერტილში თეთრულა. ჯერჯერობით კარჩხანა არ შეინიშნება ერთის გარდა. და ნახოთ რა იქნება რა. საღამომდე ვართ, ხა ჩატყნა არის, კაი. ნახოთ. დაძდა მეგობრებო, კარჩხანა. აჰა, ამოვიდა პირველი კარჩხანა. პირველი გაქცევა იყო და ეს არის პირველი ამოსვლა კარჩხანის. ნაკელის შიაზე დავუჭილეთ. დაკვების გარეშე მივეცი, შევატყე რომ დაკვება უფრო თეთრულას აქტიურებდა. ამ დროს რა თქმა უნდა დაკვების გარეშე მივეცი და აიღო. ესეც და სხვა მრავალი, აბა გავაგზავნეთ.
ხო, გაჩედეს. მამა, ეხლა დიდი ისა დააცადი პატარა არის. წაიგოს კარგად, გაგიგე ჩატმა აპატიე რა, ნიკა. მეორე დრო ჩარტავს ამოწიო. დააცა ეს თუ კარგად წაიგო რა, მაშინ ამოარტყე. ერთი პატარა ჩატმა აპატიე, რომ კარგად წამოს რა. ამას გაუშვა. გაუშვა? პატარები გაუშვა. ორიც მეთოდზე. მამა პაპულ მეთოდზე. მამა დააყავეგობრებო. მოკლედ გაგიცა მასორები და თუ არის დავიჭიეთ მეგობრებო. მოკლედ ეხლა აგიხსნით მონტაჟის შესახებ. მონტაჟი შევცვალეთ მიზეზების გამო, რას პროცესში მოხდა სიტუაციაში და ამას რა თქმა უნდა აგიხსნით. ასეთი კარჩხანები და ასეთი ამაზე ცოტა დიდებიც მოდის შემოკარგება. ასეთი კარჩხანები მეგობრებო. მოკლედ ძველი სკერული გამოვიყენეთ, როგორც ქვემოთ სიმძიმის მაგივრად, აი დონკასო ეძახიან, სიმძიმის მაგივრად. დავაყენე ფიდეის საკვებურა მეგობრებო და ორი ნერსკავი ზევით. ეს არის დაშვებული, თქმა უნდა. ეხლა რატომ? აქ ძალიან ბალახია, სავთევზაობთ. ყველას პრობლემა აქვს და სადავეები გვიწყდებოდა რა. და რა თქმა უნდა, ეხლა გამოთბა, რა თქმა უნდა, თევზი მაღლა ამოვიდა და მაღლიდან დაცურავს. და ესეთი მეთოდი უფრო ამასწლებს და მაგიტომაც ეხლა ეს ჩემი არხი თევზავის მეთოდებია და რა თქმა უნდა ეს მეთოდები უნდა ჩამეწერა და აგერ ფიდერზე მოვედი, უცებ პროცესში მოხდა ესეთი სიტუაცია, რომ დაბყოლებას მაძლევდა სადავეები წყდებოდა, საკვებურები წყდებოდა და შევატყეთ რომ უკვე ზევიდან იყო, რა თქმა უნდა უკვე მაღლა დაუყენეთ და ესე არის ჩვენი სადავე და სატყუარა. აი ესე შლეში და რომ მოძრაობს იღებს. აი ესეთი და ამაზე უბრალოდ დიდები წავიჭერთ მეგობრებო. და გავაგზავნოთ აბა. ურტყავს მეგობრებო. დავსვით. დავით. ოჰო, მოდის მეგობრებო. აი კიდევ და მე გაჩვენეთ რა მონტაჟია მეგობრებო. სოხაში გადავალ მე ჩემ შვილთან ნიკოლოსთან გაჩვენეთ ამე დაიჭირა. მე გადმოვალთ მიშასთან, მიშასაც გავესაუბრებით. ახლა საღამომდე გაიქნება. აი კიდევ ურტყავს მეგობრებო. ამაი დავიჭიეთ კიდე, მოიცა მამა გადავიღო და მე ვიჭი. 4-5 ცალი. ირა ვიჭით მამა, მოიცა. ვაჩვენოთ მეგობრებს და კიდე მოდის. უყურე მამა, უყურე. აგე 2 ცალი. 2 ცალი ხო? 2 ცალია მა. 2 ცალი დავიჭერთ მეგობრებო. 2 ცალი როგორ 2? დავიჭრო პაპა. ოჰ! აი დარტმა. თქვენთვის. აბა მამა რა ხდება მამა ნიკუშ. თევზი დავიჭირე უხრად, ნომად დავიჭირე. ნიკუშ აიჭერს მოსაქნევი ჯოხით მეგობრებო. აი თეთრულებს იჭერს და ქორჭილებს. ყოჩახ მამა, ყოჩახ. თავისთვის მიუშვი, თავისთვის ხსნის თევზს, თავისთვის უკეთებს ჭიას, როგორც უნდა და აი ესე მე ცალკე ვარ, ნიკუშა ცალკე მყავს აქეთ გამოშვებული და იჭერს და თავისთვის აკონტროლებს, ხო მამა? რა ჭიაზე აქტიურობდა მა? რა თევზები იყო? უფრო მეტი იყო თეთრულა. შევხედი. თეთრულა იყო? ჯერ ხوار მიდიო. არა, საღამომდე კაი დროა მამა. უნდა ჩავაგდო. აქ ზეთ ადგილია შეიძლება კაჩხანაც გამოერიგოს. კაჩხანა არ არის. ხო, კარგად ყავს. აუ, კაი და აკა მეგობრებო.
რაო მიშო აბა რა ხდება ძმა? რავი გაჩერდა. დაბალი უნდა არაფერი აღარ უნდა. ასე თუ ისე ვიჭედით და კაი იყო. რავი 1-10 წელი მყავს რა. ავიჭირეთ გონი დავიჭირეთ მოვყავს მოზდილია ცოტა ვა კაი ზომა ესეთი მეგობრებო ძალიან კაი ახლა გაჩვენებთ მონტაჟს რა მონტაჟი შევცვალეთ პროცესში და როგორი მონტაჟი მოითხოვა დღევანდელმა დღემ და პროცესმა ჩემო მეგობრებო აი საკვებურაა თვითონ ეს საკვებურაა მე მაღლა ზევით ჩემო კარგებო 1.5 მეტრში მაქვს ერთი ნემსკავი დამატებული და კიდევ 9 მეტრში ერთი ნემსკავი დამატებული, იმიტომ რომ შრეები შემოწმებინა. ეხლა რომ ძალიან მზიანი ამინდი გვაქვს 24 გრადუსია სითბო, შევა მეტიც. იმაგიტომ უფრო მაღლა დადის თევზი, ტივტივაზე ძალიან კარგი იქნებოდა, უბრალოდ მე ხო დავიწყე ფიდელით, ვამთავრე ფიდელით, თორე ტივტივით ძალიან კარგად ვისიამოვნებდი. თავიდან სანამ გაუკვევაში ვიყავით, რომელი მონტაჟი მუშაობდა ასე შემდეგ, ვალერიანი წვეთემაც მუშავა, ჩემო კარგებო, აი აქ ესეთი ვალერიანი წვეთემა ჭიას ვასხავდი და სხვადასხვა დამაჭერინა თევზი, როცა არ მოდიოდა. მე მონტაჟი შევცვალეთ, რა თქმა უნდა და მონტაჟმა უფრო კარგად იმუშავა რა. ფიდერი წყდებოდა, როგორც მოახსენეთ, აღარ გავმეორდები. ასეთი თემა. საკვებურს აღარ ვაძლევ. არ სჭირდება და ნახოთ 40 მეტრში თევზაობ დაკრიფსული მაქვს და ნახოთ რა იქნება. შევხედოთ 12 საათია ჯერ საღამომდე კაი დროა. აბა მაგაი თეთრულა ხო კი ბატონო მეგობრებო ფიდერზე ვითევზავე ასე თუ ისე ვიჭირე თევზი აგერ მიშა აგძელებს და მე გადავწყვიტე რომ მატჩი სპორტული ჯოხი, ტივტივი ჯოხი ამეწყო და ტივტივაზეც გავტესტო და გავსინჯო რა. ჩვენი ახალი მეგობრებიც მანქანაზე რომელია? აგე მამა ის. არა მეორე. ამიტომ ვოდკა. ხო. ნახოთ აბა რა იქნება. წავედით აბა ახლა ავაწყოთ. მეგობრებო ტივტივაზე დავიჭირეთ. კაი დაარტყა. ვაგნერის ტიპის ტივტივა მაქვს 40 მეტრში თევზაობ დაახლოებით და მიყავს. არ გინდა? თეთრულა დავიჭერეთ მეგობრებო. ნაკელის ჭიაზე ის. რავი დღეს ბევრი მონტაჟი გავუტესტე, წყობა. კაია. აუშვით. კიდე იჭეს მიშიკო. ოჰოჰო. აგა ჩემ მეგობრებს დაიჭირა თევზი.
ეხლა რომ მაგაზეც იყოს ფესტივალზე გავი. ლეთ ჩემო მეგობრებო, დავამთავრეთ თევზაობა. რომელი საათია? 2? დაახლოებით თქვი ხა რომელი საათია? 10 წუთია 3-ის. 10 წუთია 3-ის. ასე თუ ისე აქტიურობს მეგობრებო, მაგრამ ჩამოცხა. ბავშვიც ვეღარაც დაიღალა. ასე თუ ისე იჭირება რა. კაჩხანა მოდიოდა მხოლოდ და თეთრულა რა. და ძველი მონტაჟები გამოვიყენეთ, რაც განსხვავებული მოვიფიქრეთ, იმიტომ რომ ფიდერით არ მოდიოდა. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვიფიქროთ რა პროცესში რა დაშინება. პროცესში ესაჭირდა. ეს გაამასა კიდევაც. გამართლა, იმიტომ რომ ფაქტია, მარწყვის დასაკვები შენ ქონდა იდეალური, ნიურის დასაკვები მე გამოვიყენე თევზის შემოსაყვანად, ერთ წერტილში ურტყავდით, მაგრამ დააფრთხა თევზი რა, მაინც არ იღებდა რა. თაფკერზე ძალიან ბალახია მეგობრებო და წდებოდა, სადავე წდებოდა ასე შემდეგ და ეს კარგი იდეა იყო, გეგმა იყო, რომელიც აიწია მაღლა და უკვე თმებოდა წყალიც. რა თქმა უნდა, უკვე შუაშრედის მოძრაობდა. ეხაც აიო დააკვირდებით, ხტუნაოს თევზი რა და ეს კარგი გეგმა იყო, კაი მეთოდი იყო, რომელიც გაამართლა რა. მოდით ხა გაჩვენეთ რა რამდენი დავიჭირეთ. ერთობლივად. ყველაზე ბევრი რაც დავიჭირეთ პლიაჟზე ჩვენთან. ჩვენთან შედარებით. ხო რა, რაც იყო არის მეგობრებო. ამას ეხლა მეგობრებო, წავიღებ ეხლა. წეს პირველი კარჩხანაა ჩემთვის და კარგ დავამარილებ. აგე ჩემო მეგობრებს დაიჭირა. ახალმა გამომწერებმა დაიჭირა. მოკლედ, დაგემშვიდობთ. მოკლედ, მოდი მიშო. დაგემშვიდობთ მეგობრებო, მე და მიშიკო. თუ რამე გაინტერესებთ, ან ჯოხი გაინტერესებთ, ან რამე, მართოთ ერთად მე და მიშიკოს და აღავარჩევით რა. დასაწყისში აღვნიშნე გიოს გამომწერებისთვის იქნება სპეცშეთავაზებები და განსაკუთრებით კლუბის წევრებისთვის. მათაშორის თქვენი საკვები იყო, ბიჭებო. აი, ჩვენმა საკვებაც გაამართლა, ნიურის დასაკვები კერძოდ. მოკლედ, მეგობრებო, დაგემშვიდობებით ახლა, მომდევნო შეხვედრამდე. თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი თევზაობის მეთოდები. აბადროებით. მომავალ შეხვედრამდე. ახლა მეგობრებო, ვაშავებული ეგ რა ვაფშე. ჩვენმა უკრაინელებმა მეგობრებმა კაჩალა გვაჩუქეს. ოღონდ ახლა რატო ვწერ ამ ვიდეოს, ნახეთ მეგობრებო, ახლა თუ მოდიოდა კაბეშებთან რა და ნავით ვინც არის ამაზე სხურს იჭერს. აი ნახეთ რა ზომები მეგობრებო, ნახეთ რა ზომებს იჭერენ, ვინც ნავით ჩარკვიდაც აგონია გან. არის. ვინც ნავით არის, ძალიან ნახეთ რა, ამხელა ზომებს იჭერენ და აი საშუალებაა ნავით თუ გაქვთ ნავი და ასე შემდეგ, გირჩევთ რომ ნავით ითევზაოთ რა. ერთობით კარგი. მოკლედ ეგ არის. კაცი გამოჩნდა. ხო, გამოჩნდა. აი, ხო გამოჩნდა უკრაინა. კი, კაცო, ხალხი. ჩემი მეგობრები, თევზი გაჩუქეს. აი. აი მეგობრებო, სვის გაყრილ ნაგავს. ჩვენ ახლა გადავხართ. სამნარი კუთები მაინც. ამ ხრებზე მოდიხართ მეგობრებო, ყველა მოდიხართ 90% და 100% მაქ. რა დატოვოთ ეს თქვენი ნაგავი, ხო? აი. ყველაზე ადვილი მეგობრებო. რა უნდა? არაფერი არ უნდა. ყველა რო იმდენი მობოჭოს, რაც ჩვენ მობოჭეთ, მეტი არ იქნება. ეს არის ჩვენი სექტორიდან გამოტანილი ნაგავი, ჩემო კარგებო. სულ რაღაც 5 მეტრიდან. არ ჩანდა. სულ რაღაც 5 მეტრიდან. ხო, ჩვენი სექტორიდან გამოტანილი ნაგავია და არაფერი არ უნდა რა, მართლა რა. მანქანით მოდიხარ? ჩააწყე მანქანაში, რო გამოივლით, იქვე დადეთ მანქანასთან, რო გამოივლით, გადაყარეთ. მარტო აქ არ ხდება, ყველგან ხდება, ისეთი ბუნება ჩაბინძურებული, რომ ჩვენზე იმოქმედებს მე მეგობრებო ბოლოს რა, ცუდად იმოქმედებს და რო არ იმოქმედოს. ძალიან გთხოვთ გაუფრთხილდით ბუნებას რა. აბადროებით.